ერთენება გადასცემს უმაღლეს ჯილდოს ბატონ თენგიზ არჩვაძეს ხანგრძლივი ნაყოფიერი ღვაწლმოშენ მუშაობისთვის და საქმისადმი გამოჩენილი ერთგულებისათვის. ყოველ ადამიანი მის საქმე დაფასდება და ეს დიდი სურვილი და გულით მინდა რომ გადმოგხვდეთ ბატონ თენგიზ. დიდი მადლობა ბატონო. სულ თავადმა გამთელად ბედნიერად ეს არის ჩვენი დიპლომი, ეს არის ჩვენი უმაღლესი медали, რომელიც უნდა აკეთოთ აუცილებელია. გადაიღეთ. ნუ თენგიზ, ქართული ტრადიციული ბატონები ზანდებით და აი ესე ლამაზად გადმოგცემ ჩვენ საჩუქრად. ბევრი შეგესვათ ჩვენი ქვეყნისა, ჩვენი სამშობლოსა ბევრი. ეს არის ჩვენი გაზეთთა პატარა ბუკლეტები. და ეს არის ჩვენი სახელმწიფო დროშა, დროშა რომელიც მუდამ უნდა ფერადდეს ჩვენ ოჯახში, იმიტომ რომ ჩვენ ასე ლამაზად Emsahurebodit, da, ასე ლამაზად ცხოვრობთ და ჯამთელად ახარ, ხნეთ ხართ, ჩვენი დიდი ბედნიერებაა და ჩვენი დიდი პატივია რომ 77 დავამთავრე. გაერთიანება ყველანაირად უზრუნველყოფს მომავალშიც რომ თქვენ რაც შეგვეძლება, ყურადღება მოგაქციოთ და შესაძლებლად ასევე შეხვედრები და ეს შემდგომ საღამოები კიდევ ერთხელ უზრუნოთ. ფერსულ და გულით ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სიხარულს. გულოჩად. დავძალე, დავძალე. ორივე სიტყვას თუ იცოდეთ, აი ეს ცხეთის და შესაძლებლად თუ გაიხსენებ, ამას ძალიან კარგი იქნება. თუ გასახსენებელიც მეტი რა არის? ჩემ ცხეთა მე ქართველი კაცი ვარ, ცხეთა ვიცი და არის ძნელად ჩამოიწულება რუსეთის იმპერიის იქეთ აღარ გადავწოდებენ. ყოფილ იმპერიის ფარგლებში ისეთი ღვაწლმოსილი, ასე ვიტყოდი, როგორც ცოცხალ კაცზე ისე ვიტყვით. მის მცხეთა გაყვანი ბატონმა დაკავა. მე სამარყანდში და ყოფილვარ ბუხარაში, გულები მაქვს. ისეთ და მეორე ჯორნის ხელმძღვანელი წაგახდეს ბატონო, აღარ ჩამოგიწუდეთ თქვენ რომ სტუდენტები იყოთ ან მოსწავლის გასაკეთებელი ქმედებარებოდი, წაგიკითხავთ ამ თემაზე სამი კვირაში მძევრი ლაპარაკობთ ცეთის შესახებ. ხალხობის შესახებ, ცეთის შესახებ, საქართველოს შესახებ. ცეთის ხალხის შესახებ. თქვენ თვითონ აკავრებ ძანდები და ჩემთან ერთად ყურეხელობა იქნება ეს. მე გითხრათ ცეთა რას არმოდგეს და რა იყო ძველად და მნიშვნელობა ჰქონდა მცხეთას ძალიანად საქართველოსთვის და დღეს განსაკუთრებით. დიდი პატია ჩემთვის და რუნის მადლობა. მე სვეტის ცხოველში არ გახლავთ მონათხრული, სიონში ვარ მონათხრული, რა. მგონია არ დავრღვეულა სიონსა და სვეტის ცხოველ შორის კავშირი, ხო? და მე არსაკიძეც ვიყავი, სხვა არაფერი იყო. და მიხოხია მიწაზე სიკვდილისე ნაიქავა გატარებული ეხლა რომ შესასვლელად ან ქვაფენილები ვაგებენ ფილები მაშინ არ იყო მიწა იყო ხო და რაც იქ მიხოხია და რაც იქ აგრო ჩატმეთა სიყვარულს დიდი მადლობა დიდი მადლობა მოკლედ მოვჭერი იმიტომ რომ ბევრი შემიძლია ვილაპარაკო და შეგაწყდა ბატონო თენგიზ, აი უბრალოდ ჩვენი ხელოვნებიდან, აი სამსახურო როლიდან რამე სხვა გაიხსენებით კურიოზს, რომელიც ჩვენს არქივს დარჩება მე ძალიან დიდი პატივი. კურიოზი რა არის ახლა და აქ ვიკებდი ცილკნის როლზე ვიღებდით და ცხენები ჯირითი იყო დიდი ჯირითი. დედო სტატის მარგელის. ხოლა გოგი გელოვანი იყო, ხოჩით რას თამაშობდა გოგი გელოვანი. ერისთავს თამაშობდა. გადმოგვიარდა ცხენიდან და ეს არსაკიძე გადაევში პირდაპირ და არ დავერიდე ჩემს ყოფნა არ ყოფნას და ცხენების ფეხებიდან გამოვაძვრნე. ასე მაქსო საქართველოსთან დაკავშირებით. იქ აგებული ჰქონდა წიგნის როლზე სვეტი ცხოვრის მოდელი იყო აგებული და სამუშაოს დეკორაციები ავალეთ იქა და რაც გარედან გადასაგებს ეთებოდა იქ იყო გადაღებული ვიდეო.
ხოლო ამ ტაძარს არ ეკადრებოდა ჩვენი კამდენი ხალხი იყოფნენ გარეთ. თან სამუშაოები მიდიოდა რაში სარემონტო სამუშაოები. ახლა უცებ მეტი არ ქნის. ბატონო დენგიზ, ბევრს არ შეგაცხენთ, ეს ჩვენი ჩაწერა და ვიდეო გადაღება განთავსდება უკვე ინტერნეტ ტელევიზიაში ჩვენთან და ასევე გამოვალ გაზეთში. ამიტომ ჩვენს ხეთელებს, ჩვენს მოქალაქეებს და გარდა ხეთელებისა მთელ ქვეყანას, ჩვენს მოქალაქეებს როდეს ვიტყვით ხომ მიმართავთ, იმიტომ რომ თქვენ ყველასთვის საყვარელი სახეობები ზანდებით და თქვენს ინტერვიუს და თქვენს თითოეულ სიტყვას ყველა ქართველისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვერიდები ხოლმე ასეთ მიმართებს, იმიტომ რომ უხერხულად ნაჩინია მე, რომ მე მიმართო ქართულ ხალხს, ჩემო ქართულ ხალხს. ცოტა ჩემთვის ეს ძალიან ხმამაღლად ნათქვამი სიტყვებია და ვერიდები ესეთ. ასეთ აზრის ასეთი გამოხატვის ფორმას ვერიდები. რა თქმა უნდა, ერთი ქართული კაცი ვარ და უსაზროდ რომ მიყვარს ეს ქვეყანა. ეს ქვეყანა, სადაც მე ვარ თორე აქ ჩემი წინაპარი ამ ხრივ ჩემი გვარისა აქ, ანუ აბუის და ბაბუის პაპა აქ ცხოვრობს. აქ სიყვარულმა მომიყვანა მე და დამასახლა. უბედნიერესი კაცი ვარ, უმეტესად მარტო ვარ, მაგრამ ზოგადად თვითო არის დაბრუნდი ფერმი არის მე ნაკლები. ძალიან მიყვარს აქ ამას. ძალიან დიდი სიყვარული მინდა, ძალიან დიდი გულისხმობა მინდა გამოვხატო, იმიტომ რომ არ დაადგა ჩვენს ფერზე დადგომა საშვილი არ დაადგა, მაგრამ იმედის დაკარგვა არ იქნება რა, იმედი შეიძლება დაკარგოს კაცი. ანუ ხვალ ეს იმედით მაინც უნდა ვიცხოვროთ, ბავშვების იმედით უნდა ვიყოთ. არ უნდა ჩავი მოკლოთ. არ უნდა გული არ უნდა გავიტეხოთ. არ შეიძლება, ეღირსება ლუხუმ საკედან და იყო ვაჟარ, მაგრამ დანა ლაშარის გულზე შადგომა და რა უფლება გვაქვს ჩვენო არ ვიფიქროთ რომ ვეღირსება ჩვენ თუ არა ჩვენ შვილებს, შვილი შვილებს. იქეთ გადაწევა არ მიყვარს მე, ცოტა გადამჩენია მზის საყურებლად როა. მე თვითონ მალე უნდა მოხდეს ყველაფერი, ეს რომ დადგეს ქართული კაცი ეს. ქართული კაცი. ღირსია ქართული კაცი. ამას თავის მიზეზები აქვს, რაც ახდება, რაც მოხდა. მაგრამ ჩვენ მაინც უნდა დავდგეთ ფერზე. შირსაში კანკამაგრება აგრე უნდა ვითქვით ისაუბრო მარ ქართულად. სიმხნეს ვსურვებ. მეც სიმხნეს და შრომა უნდა ყველაფერს. ჩაუხრელი შრომა უნდა და გულგაუკეთებელი უნდა იყოს კაცი. დანარჩენი დრო თავისას დაავადებს ყველაფერს ალბათ. სამის იმით უნდა ვიცხოვრო. მადლობა თქვენ. კიდევ ერთხელ ვადასტურებ თქვენ და მე უდიდეს პატივისცემას სიყვარულს მთელი გაერთიანების სახელით, მთელი ქართველების სახელით, იმიტომ რომ ყველასთვის საყვარელი სახეობები ბრძანდებით და ყველასთვის დასაფასებელი, იმიტომ რომ თქვენს არჩვაზე ეს წლების განმავლობაში და ახალად სათაური წლები და მომავალშიც გაგრძელდება როგორც ლეგენდა ქართული სახელოვნებო შესრულების, კინოსი და აემდიდებული ხმამაღლა ბრძანებთ ამას ყველაფერს. მე მაგას ვერიდები, იმიტომ სხვას არ ვაკადრი ხმამაღლანად. ასე რომ თქვენი მოღვაწეობა, თქვენი ცხოვრება მთელი ქვეყნის სიყვარულს და სამშობლოს სიყვარულს შეელით და ამიტომ ჩვენ აი მოწოს მათაობამ კიდევ ერთხელ გინდა დაგიდასტუროთ უდეს პატივისცემა სიყვარულს და მადლობა ყველაფრისთვის და ჩვენი გაერთიანების ეს დიპლომის და მედალის დასტურია იმისა, რომ ჩვენ თქვენდამი დიდი სიყვარულით ვართ და გვინდა რომ ჩემგანაც დიდი პატივი მიიღეთ. უმეც მადლობა და დაფასებისთვის უმეც მადლობა. ძალიან მიჭირს ხოლმე ასეთი რაღაცები. იცით რომ პატივს რომ მომაგებენ ძალიან უხერხული უნარებაში ვარდება. ბატონო თეკის, ერთი კითხვაც არის. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის.